უბანი ბათუმში, რომელიც ლამის ნაგავსახლელა დააქცეული, ქალაქის პერიფერიულ ნაწილში რამდენიმე ჩიხი მერიამ მიივიწყა. ეგრეთ წოდებულ ხოფის მიმდებარე ტერიტორიაზე მოქალაქეებს ცხოვრება გაუსაძლის მდგომარეობაში უწევთ. არ აქვთ გარე განათება, სანიახური არხები, ირგვლივ ეკალბარდი და სამშენებლო ნარჩენები ყრია. საუბარი ზედმეტია საბავშვო ატრაქციებზე. გეგმავს თუ არა თვითმმართველობა ქუჩების კეთილმოწყობას? ია გოლიაძე არ კვევდა. ასე გამოიყურება ეგრეთ წოდებული ხოფის მიმდებარე ტერიტორია. დაბიძის პირველი ჩიხის დასაწყისსაც კარგად ეტყობა, რომ ქუჩის გაგრძელება არც თუ ისე სასიამოვნო ცანახავი იქნება. ელექტროგადამცემი ბოძების ფუნქციას ნახევრად მოჭრილი ხეები ითავსებს. ეზო უხეშად, რომ ვთქვათ, ნაგავსაყრელს გავს. ურნების არასაკმარისი რაოდენობის გამო, როგორც ჩანს, ადგილობრივები ნარჩენებს, სადაც მოეხერხებათ, იქ ყრიან. თვითონ ნახეთ რა ხდება. ახლა დისკომფორტი არ მიქნის მეთქი და იდეალურად თავს ვგრძნობ ამ ნაგავში მეთქი გითხრა დაიჯერებთ? ამაზე რამდენჯერ დაწერილი გვაქვს? ეს პირველი არაა და მეხუთე და მეათე რიგით. პრობლემა მხოლოდ ეს არ არის. მიმდებარე ტერიტორია ეკალბარდითაა დაფარული. მერის სამსახურები კი, როგორც ადგილობრივები ამტკიცებენ, არ ჩანს. ბოლო რამდენიმე თვეა არ მუშაობს გარე განათებაც. ქეთევან წამებულის ჩიხში კი გადაბელი გადაჭრილი ხის ნარჩენები ჯერ კიდევ გზაზე ყრია. რამდენიმე თვეა გარე განათებ თელს უბანში, არა მარტო ტაბიძის პირველ ჩიხში, ქეთევან წამებულის პირველ ჩიხში, ქეთევან წამებულის ქუჩაზე. არ არის გარე განათება, რამდენჯერმე დავრეკეთ შესაბამის უწყებებში, მაგრამ არავინ არ გვაქცევს ყურადღებას. მოუწესრიგებელი ნაგავსაყრელად არის უბანი ქცეული, იმიტომ რომ დიდი ტერიტორია დაუსახლებელია და მოაქვს სამშენებლო მასალები, გამოყენებული საბურავები. სათამაშო მოედნებზე საუბარი ზედმეტია. ქუჩა იმდენად მოუწესრიგებელია, რომ ბავშვები სათამაშოდ სხვა უბნებში გადიან. პრობლემაა სანიაღური არხების არარსებობაც. იმის გამო, რომ მიწისქვეშა კომუნიკაცია გამართული არ არის, ადგილობრივებს რთულ პირობებში უწევთ ცხოვრება. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში არ უწვიმია, ტერიტორიის ნაწილი დატბორილი დაგხვდა. უამინდობას აქ მცხოვრებლები სხვადასხვა მეთოდით ებრძვიან. დაბიძინა რა წყალი მოდის, ყველა მოდის აქ. ბავშვები ვერ გადიან სკოლაში. 72 წლის ვარ და მე ზურგით გადამყავს ბაღნების სკოლაში. ხან ბაგრატიონზე, ხან ტაბიძეზე. ვანურებ ზურგით. იმიტომ რომ სანიაღრი არ არის, საწავა წყალი შემომივარდა სახლში წყალმა. შეტომარაში გავწენე სილა და დავაწყები, რომ თახში არ შესულა. ვინდა სათამაშო მოედანი რაღაცა გავაკეთოთ, იგი რომ მოვაწესრიგოთ ქუჩა, იგი რომ ბაღნებს ქონდა სათამაშოები. იგეგმება თუ არა ჩიხების კეთილმოწყობა სამომავლოდ? ბათუმის მერიის ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოში მხოლოდ სიტყვიერად განგვიმარტეს, რომ საპროექტო სახარჯსაღრიცხვო დოკუმენტაცია 2022 წელს მომზადდება. რაც შეეხება ტერიტორიის გაწმენ და გასუფთავებას, სატელევიზიო კომენტარი არც სან დასუფთავების სამსახურში გაკეთდა. აქაც ზეპირი ინფორმაციის სახით გვითხრეს, რომ დასუფთავების სამუშაოები გეგმის მიხედვით რეგულარულად განხორციელდება. ქეთევან წამებულის ჩიხში გადაბელილი ხეების ნარჩენების გატანა ტევე 25 ის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ დაიწყეს.